ვინც მონაწილეობას იღებს საპარლამენტო არჩევნებში. მინდა გითხრათ, რომ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ჩვენი რეგიონის მოსახლეობას ალბათ უკეთესი ცხოვრების პირობები ჰქონდეს და ალბათ რაც შეიძლება სწრაფად მოგვარდეს ის პრობლემები, რომელიც დღეისათვის არის და ამ საქმეში ალბათ ყველამ მაქსიმუმი უნდა გავაკეთოთ, როგორც აღმასრულებელმა ხელისუფლებამ, ისე საკანონმდებლო ორგანომ. თვლი რომ საჭიროა მაინც რათაც არ უნდა დაგვიჯდეს, რომ ურთიერთპატივისცემა შევინარჩუნოთ და მაქსიმალურად რომ შიდა ქართლი უნდა იყოს ის რეგიონი, სადაც არჩევნები უნდა ჩატარდეს მშვიდობიანად და სამართლიანად. მე ვთვლი, რომ ღირსეული კანდიდატები არიან წარდგენილი ბლოკი ახალი საქართველოდან, როგორც მაჟორიტარობის კანდიდატი, ისე პროპორციული სიებით და დარწმუნებული ვარ და იმედი მაქვს, რომ ძალიან ბევრს გააკეთებენ ჩვენი რეგიონის კეთილდღეობისათვის. პრეზიდენტმა განაცხადა, რომ ბაქოს მოვლენების მსგავსი მოვლენები რომ თავიდან არის აქციების გამართვის წინააღმდეგია პრეზიდენტი და ფონის გამოიტანებს, რომ ამგვარი აქციები არ იყოს საპროტესტო აქციები. და შიდა ქართლში როგორ გესახება? მე მინდა პროტესტო აქციები გამოვიდა. ახლა კანონის ფარგლებში მინდა გითხრათ, არავის არაფერი არ ეგრძალება და მე მგონი პირველ რიგში აქ შიდა ქართლში თქვენ ამის მომსწრენი ხართ. და ისე საერთოდ მინდა გითხრათ, რომ ნებისმიერი არეულობისკენ მოწოდება, ნებისმიერი დესტაბილიზაციისკენ მოწოდება, მინდა გითხრათ, რომ ეს არის შემდეგ შეიძლება გაუთვალისწინებელი მოვლენები მოყვეს. ამიტომ ვთვლი, რომ ყველა მარტო ხელისუფლებამ არა, მთელმა საზოგადოებამ ალბათ მაქსიმალური ძალისხმევა და ალბათ ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისათვის, რომ არ გადაიზარდოს, თქვათ, არჩევნები რაღაც არეულობაში. მე მინდა გითხრათ, რომ მთლიანობაში საბოლოოდ მაინც ისევ ხალხი ზარალდება და მინდა გითხრათ, რომ თუ ვინმე საქმის კეთება უნდა, ალბათ ამ საქმის კეთება ქვეყნის გულისთვის, საქმის კეთება შეიძლება როგორც პარლამენტში, ისე პარლამენტს გარეთაც. ამიტომ ვთვლი, რომ აი ამ არჩევნების გამო არ შეიძლება რაღაც ესეთი თქვათ აქციების ან დაუშვათ მცდელობის დესტაბილიზაციისკენ, არჩევნების შაშლისკენ, ან დაუშვათ ისეთი მოქმედებისაკენ მოწოდება, რომელიც ძალიან საერთოდ არასასურველია, მე ვთვლი. და მე მიმაჩნია, რომ ალბათ ყველამ კანონი უნდა დაიცვას და რაც შეიძლება ჩვენ სწრაფად უნდა მივიდეთ იმ ალბათ აზრამდე, რომ უნდა იყოს კანონის უზენაესობა და ჩვენი კონსტიტუციის ალბათ უზენაესობა.